სწავლობდი, სწავლა დაიწყე 84-ში სოხუმის კულტურულ საგანმანათლებლო სასწავლებელში და ერთდროულად მიიღეს ანსამბლ შარათინში, სახელმწიფო ანსამბლი იყო აფხაზეთის, ვის ცეკვე და მათთან ერთად ვიმოგზაურე და ვისწავლე უფრო სწორად აფხაზური ცეკვები და 3 წელი ვიყავი მათთან ერთად. ძალიან ბევრჯერ დამირეკავს ტელეფონით შევხმიანები ვარ მეგობრებს, გამოუგზავნიათ და მომითხოვია ესე თხოვნით მიმართავს რაი მუსიკაც რო გამოეგზავნათ ჩემთვის და ძალიან ბევრი დახმარება მქონდა იქიდანაც. ამ ხრივ 97 წლიდან მუშაობ სკოლაში, მანამდე იყო კლუბი, არსებობდა ჩვენთან კულტურის სახლი რუხში და იყო ძალიან კარგი მდგომარეობაში მაგდროზა იქ მუშაობდი. მაგრამ მაგდროს არ იყო ანსამბლი, იყო ჯგუფები. ჯგუფებს ვამეცადინებდით, ვიყავით მოყვარულები, ვასწავლედით ცეკვას და ესე თანდათან ნელ-ნელა წამოვიწყეთ. მერე ჩამოყალიბდა ჯგუფი ციცინათელა, ანსამბლი ციცინათელა უფრო სწორედ. ვიარსებეთ სადღაც 5-6 წელი ალბათ ციცინათელამაც და შემდეგ შემოგვიერთდა ჩვენთან, შემოვიდა ბატონი ნიკა ჯომიდავა. ვიმუშაობთ უკვე სადღაც 5 წელია და თან გადავარქვით სახელიც და დავარქვით ქილორი. ქართულად ხოხობი, ეს მეგრულად არის ქილორი. და ერთად მუშაობთ, ძალიან ბევრ წარმატებებს ვაღწევთ როგორც ასე. ძალიან კარგად ეწყობიან ბავშვებიც ამ აფხაზური ცეკვის სწავლებაში, ხელს თვითონაც სურთ რომ ისწავლონ, არიან მოწადინებულები. ჩვენ რაც შეგვიძლია ვეხმარებით ამაში, რითაც შეგვიძლია სწავლობთ აფხაზურს, მე მგონი ყველა იყო მომდომებული და ვისწავლეთ და შემდგომშიც გავაგრძელებთ აუცილებლად.